გამარჯობა, დღეს 16 მაისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1986 წლის 16 მაისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და მოდელი მეგან ფოქსი. 2002 წლის 16 მაისს დაიბადა ლივერპულის ნიდერლანდელი ფეხბურთელი რაიან გრავენბერხი. ლივერპულში გადასვლამდე ის თამაშობდა აიაქსში და ბაიერნში. მას სამივე გუნდის შემადგენლობაში აქვს მოგებული ქვეყნის ჩემპიონატი. 1953 წლის 16 მაისს დაიბადა ირლანდიელი მსახიობი და პროდიუსერი პირს ბროსნანი. ის ცნობილია ჯეიმს ბონდის როლის შესრულებით. 2003 წელს მას მიენიჭა ბრიტანეთის იმპერიის ორდენის საპატიო წევრის წოდება. 1988 წლის 16 მაისს დაიბადა ნამიბიელი მოდელი ბეატი პრინსლო. მან საერთაშორისო აღიარება მოიპოვა როგორც ვიქტორია სიკრეტის ანგელოზმა და მოდის ინდუსტრიის ერთ-ერთმა გამორჩეულმა სახემ. 1940 წლის 16 მაისს დაიბადა ოსკარის მფლობელი იტალიელი რეჟისორი და სცენარისტი ბერნარდო ბერტოლუჩი. 1969 წლის 16 მაისს დაიბადა ამერიკელი კონსერვატორი პოლიტიკური კომენტატორი, ჟურნალისტი და ტელეწამყვანი ტაკერ კარლსონი. 1990 წლის 16 მაისს დაიბადა ინგლისელი მსახიობი თომას ბროდი სანგსტერი. 1974 წლის 16 მაისს დაიბადა იტალიელი პოპ-მომღერალი ლაურა პაუზინი. მას მიღებული აქვს ისეთი პრესტიჟული პრემიები, როგორებიც არის გრემი და ოქროს გლობუსი. 1966 წლის 16 მაისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, სიმღერების ავტორი, მსახიობი და მოცეკვავე ჯანეტ ჯექსონი. მას კარიერის მანძილზე მიღებული აქვს ხუთი გრემის ჯილდო. ის არის პოპ-მუსიკის მეფის მაიკლ ჯექსონის უმცროსი და. 1768 წლის 16 მაისს დაიბადა ქართველი სახელმწიფო მოღვაწე, განმანათლებელ ენციკლოპედისტი, მწერალი, მეცნიერი, ლექსიკოგრაფი, გამორჩეული მებრძოლი და სარდალი იოანე ბატონიშვილი. ის არის ქართლ-კახეთის უკანასკნელი მეფის, გიორგი მეთორმეტეს შვილი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.